არა, ოჯახ რომ არ გათხოვდი. ცდუნება ალბათ დიდი იყო. ოქროს კოშკებს კვირდებოდნენ, მაგრამ არ დანებდი. აფერუმ. შენი ამბავი გასაგებია, მაგრამ იმ ხალხს მინდა ვკითხო, ვისაც ჯერ კიდევ უშვებენ ევროპაში. ჯერ კიდევ. ხალხო, ამ ევროპებში რომ დადიხართ, თვალები ხომ იგაქვთ? ხომ გინახავთ, რა ლამაზი გოგონები ყავთ? მოვლილი, მოხდენილი, თავისუფალი, განათლებული. და აი ამისთანა ქალების პატრონ კაცს. ვის და რატომ უნდა მოუნდეს მაინც და მაინც გურა მაჭარაშულზე იქორწინოს? თან ძალდატანებით. აი როცა არ უნდა მაჭარაშულს რა. ხო რავი, უარზე ვარო, ასე ამბობს. პაპუაშულზე ვინ და რატომ უნდა იქორწინოს? ძალდატანებით. ვოლსკიზე, შარმანაშულზე, შალავარამიშულზე, შათირიშულზე, დიტო სამხარაძეზე, გენო პეტრიაშულზე, ბოჟაძეზე. აი ამაზე გვარს არ დავასახელებ. ან ამაზე, ან ვერ დავასახელებ გვარს, არ ვიცი და არც მაინტერესებს.